კურსში ბანკების მოგება განახევრდა, რასაც ჩვენებს ეროვნული ბანკის რიცხვები. ვინ უფრო კარგად ასრულებდა ბიუჯეტის გეგმას, მაიაც ქიტიშვილი თუ ზურაბ ალავიძე? პასუხი ჩვენთან. რაში ხარჯავენ მაჟორიტარი დეპუტატების ბიუროები 4 მილიონ ლარს? ანალიტიკამ შეგიგროვათ დეტალები. რაც ცვლილებები იგეგმება ენერგეტიკულ ბაზარზე, ბიზნესი და მისი მარეგულირებელი რამა და ენკორ თბილისში ერთმაგიდასთან. თქვენ უყურებთ ანალიტიკას. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ვინ უფრო კარგად ასრულებდა ბიუჯეტის გეგმას, მოქმედი თუ ყოფილი ინფრასტრუქტურის მინისტრი და მისი გუნდი, მაიაც ქიტიშვილი თუ ზურაბ ალავიძე? ეს კითხვა მას შემდეგ დავსვით, რაც ცნობილი გახდა, რომ პროკურატურამ ყოფილი ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი კუმციშვილი და ყოფილი ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურაბ ალავიძე გამოკითხა. რიცხვები ასე დაალაგდა. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 2018 წლის 6 თვეში 490.9 მილიონი ლარი აითვისა. გეგმაკი თითქმის 556 მილიონი ლარი იყო. ანალიტიკას მიერ ქიტიშვილის უწყებიდან გამოთხოვილი ინფორმაციის მიხედვით, წლის პირველ ნახევარში სამინისტროს გეგმიდან ჯამური ჩამორჩენა დაახლოებით 65 მილიონ ლარს შეადგენდა. რამდენიმე დღის წინ მოქმედმა მინისტრმა განაცხადა, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროში ახალი გუნდი მუშაობს პირველ რიგში იმაზე, რომ ყველა ის პროექტი, რომელიც დაწყებულია, სწრაფად, წარმატებულად და ხარისხიანად დაასრულონ. აღსანიშნავია, რომ ზურა ალავიძის მინისტრობის პერიოდში პირველი კვარტალის გეგმის შესრულება ბევრად მაღალი იყო. კერძოდ, 3 თვის გეგმა დაახლოებით 226 მილიონი ლარი იყო, შესრულება კი მხოლოდ 220 მილიონი ლარი. გარდა ამისა, ანალიტიკამ უშუალოდ საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების ღონისძიებების პირველი და მეორე კვარტალის შესრულების გეგმები შეადარა ერთმანეთს, რომლის თანახმად 3 თვის გეგმა იყო თითქმის 159 მილიონი ლარი, ფაქტობრივად კი მხოლოდ 159 მილიონი ლარის სამუშაოები შესრულდა, ანუ გეგმიდან ჩამორჩენა დაახლოებით 10 მილიონი ლარია. რაც შეეხება უშუალოდ მეორე კვარტალის მონაცემებს, გეგმა იყო 200 მილიონი ლარი, ხოლო სამინისტრომ აითვისა 152 მილიონი, ანუ ჩამორჩენა 58 მილიონია, მაგრამ ამას ემატება პირველ კვარტალში არსებული ჩამორჩენა 10 მილიონი და ჯამში ვიღებთ 68 მილიონ ლარს. ამასთან ჯამში 6 თვის მაჩვენებლებს თუ ავიღებთ, გზების დეპარტამენტის მიერ მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით, პირველ კვარტალთან შედარებით გეგმიდან ჩამორჩენა გაზრდილია 68 მილიონ ლარამდე. კერძოდ, გეგმა იყო 359.9 მილიონ ლარზე მეტი, მაგრამ აითვისეს დაახლოებით 291 მილიონი ლარი. გზების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ალექსანდრე თევდორაძემ ანალიტიკის გუნდის წევრთან თელარ გელანტიასთან ინტერვიუში ის 3 პროექტი დაასახელა, სადაც სამუშაოების ჩამორჩენა ყველაზე დაბალია. მათ შორისაა ბათუმი-ახალციხის საავტომობილო გზის ხულოს-ზარზმის მონაკვეთის რეაბილიტაცია რეკონსტრუქცია, რომელსაც ქუვეითის ფონდი აფინანსებს, შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ზირულა-ხარაგაული მოლითი-ფონა ჩუმათელეთის საავტომობილო გზის ჩუმათელეთი-ხარაგაულის მონაკვეთის რეაბილიტაცია რეკონსტრუქცია, რომელსაც აზიის განვითარების ბანკი აფინანსებს და სამტრედია გრიგოლეთის საავტომობილო გზის მონაკვეთის მოდერნიზაცია მშენებლობა, რომელსაც ერთდროულად აფინანსებენ ევროპის საინვესტიციო ბანკი და ევროკავშირი. ეს არის პირველი როტი, სადაც უკრაინული კომპანია იყო გამარჯვებული, შესაბამისად აღნიშნული კომპანია არ ახორციელებდა სამუშაოებს, მივიღეთ შესაბამისი გადაწყვეტილება და შეუწყვეტეთ ხელშეკრულება სამუშაოს შეუსრულებლობის გამო და ეხლა მიმდინარეობს შესაბამისი პროცედურები, ავამოქმედეთ ხელშეკრულების უზრუნველყოფის გარანტია და საავანსო გარანტია, უბრალოდ მიმდინარეობს ეხლა შესაბამისი პროცედურები, რათა აღნიშნული თანხა დაბრუნებული იქნა სახელმწიფო ბიუჯეტში. იმ შემთხვევაში თუ ეს არ დარეგულირდება შესაბამისი პროცედურებით, მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებების შემდეგ. ამ ეტაპზე მიმდინარეობს პროცედურები თანხის ჩამორიცხვასთან დაკავშირებით. უკვე საქმე გვაქვს იმ ბანკთან, ვინც გასცა შესაბამისი გარანტიები. ალექსანდრე თევდორაძე იმასაც ამბობს, რომ პარალელურად მიმდინარეობს აქტიური მუშაობა, რათა უკრაინულმა ალტკომმა დააბრუნოს 47 მილიონი ლარი, რომელიც სამინისტრომ ავანსის სახით გადაუხადა. როგორც უკვე გითხარით, ამ კვირაში რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი ზურაბ ალავიძე პროკურატურაში გამოკითხვაზე იმყოფებოდა. პროკურატურის ინფორმაციით, მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილში მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, ასევე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს
სამინისტროს ცალკეულ მოხელეთა მიერ სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისა და დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების მათ საწინააღმდეგოდ მითვისება გაფლანგვის ფაქტებზე ზურაბ ალავიძესთან ერთად გამოიკითხა ასევე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ყოფილი მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილიც. დღეს პროკურატურაში არ გამორიცხეს, რომ მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრები ზურაბ ალავიძე და დიმიტრი ქუმსიშვილის შესაძლოა გამოკითხვაზე ისევ დაიბარონ. გამოძიების ეტაპზე გამოიკითხება ყველა ის პირი, მათ შორის დამატებით, ვინც უკვე დაკითხული არის, რომელთა მიმართებითაც გამოძიებას ექნება შეკითხვები. კითხვაზე გამოიკითხება თუ არა ყოფილი პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი პროკურორმა თქვა, რომ ამ შემთხვევაში გამოიკითხნენ ის პირები, რომელთაც შემხებლობა ჰქონდათ ამ სამინისტროების საქმიანობასთან დაკავშირებით. სახელმწიფო მაჟორიტარული წესით არჩეული დეპუტატების ბიუროების შენახვაზე 4 მილიონ ლარზე მეც ხარჯავს. საბიუჯეტო სახსრები ბიუროს თანამშრომელთა ხელფასებს, ფართის ქირას და ბიუროს ფუნქციონირების მიმდინარე სხვადასხვა ხარჯებს ხმარდება. 2018 წელს მაჟორიტარი პარლამენტის წევრების ბიუროების წლიური ფონდი 4.392.000 ლარით განისაზღვრა. თითოეული ბიუროს დაფინანსება ხდება შემდეგნაირად. ერთ ბიუროს ყოველთვიურად 4.300 ლარი გამოეყოფა, ხოლო იმ საარჩევნო ოლქში მდებარე ბიუროს, რომელიც განთავსებულია რამდენიმე მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, ყოველთვიურ დაფინანსებას, ანუ ჩვენს მიერ ნახსენებ 4.300 ლარს ემატება 2.390 ლარი თითოეულ დამატებით მუნიციპალიტეტზე. გასულ წელს ბიუროების შენახვაზე 2018 წელთან შედარებით ჯამში 4.479.000 ლარზე მეტი დაიხარჯა. 4 მილიონიდან 3 მილიონზე მეტი ბიუროების თანამშრომელთა ხელფასებს მოხმარდა. დარჩენილი თანხა, ფართის ქირა, კომუნალური და ტრანსპორტის ხარჯებია. 2017 წელს ბიუროების გაწეული მუშაობის სტატისტიკური მონაცემები 73 მაჟორიტარის ბიუროდან ანალიტიკას მხოლოდ 41-მა მიაწოდა. სტატისტიკა აჩვენებს, რომ თითოეული მათგანის საქმიანობა მოქალაქეთა მიმართვის საფუძველზე შესაბამის უწყებებთან მხოლოდ შუამდგომლობით შემოიფარგლება. მე-9 მოწვევის მაჟორიტარული წესით არჩეული პარლამენტის წევრთა 2017 წლის ბიუროს ხარჯების მიხედვით გოშა ენუქიძის ბიურო ლიდერობს. მათ გასულ წელს 153.000 ლარი დახარჯეს, 112.000 ლარის ხარჯი გასწია ზაქარია ქუცნაშვილის ბიურომ, ყველაზე მაღალმხარჯველი ბიუროების ხუთეულშია ანზორ ბოლქვაძის, ენზელ მკოიანისა და გიორგი კოპაძის ბიუროებიც. 73 ბიუროდან გასულ წელს ყველაზე ცოტა 38.000 ლარი ვაკის მაჟორიტარის ზაზა ხუციშვილის ბიურომ დახარჯა. ანალიტიკის ვერდიქტი ამ ეტაპზე ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციის მიხედვით ასეთია. ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ 4 მილიონი ლარი მაჟორიტარი დეპუტატების ბიუროების მიერ არაეფექტიანად იხარჯება. როსპოტრებნადზორმა რუსეთში 16.000 ლიტრი ქართული ალკოჰოლური სასმელი არ შეუშვა. მიზეზად რუსული მარეგულირებელი სავალდებულო მოთხოვნებთან შეუსაბამობას ასახელებს. როსპოტრებნადზორში აღნიშნავენ, რომ 2018 წლის პირველ 6 თვეში პროდუქცია, რომელიც მოთხოვნებს არ აკმაყოფილებდა, საერთო ჯამში 16.000 ლიტრის მოცულობისაა. პროდუქციის ხარისხისა და უსაფრთხოების ანალიზი მეტყველებს, რომ ადგილი ჰქონდა წარმოების ტექნოლოგიის დარღვევებს და ასევე საქართველოს უფლებამოსილი სახელმწიფო ორგანოების მხრიდან არასაკმარის დონეზე კონტროლს. რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე შემოსული ალკოჰოლური პროდუქციის ხარისხისა და უსაფრთხოების კონტროლი გაძლიერდება. აღნიშნულია უწყების განცხადებაში. აქვე შეგახსენებთ, რომ რუსეთი ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების ძირითადი საექსპორტო ბაზარია. 6 თვეში რუსეთში 24 მილიონზე მეტი ბოთლი ღვინოა გატანილი, წლიური ზრდა 24%-ია. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 2018 წლის პირველ ნახევარში საქართველოდან მსოფლიოს 48 ქვეყანაში ექსპორტირებულია დაახლოებით 38 მილიონი ბოთლი ღვინო და მისი ღირებულება 90 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. ეროვნული ბანკის რეგულაციები, როგორც ჩანს, პირველ შედეგებს უკვე აჩვენებს. ცენტრალური ბანკის ინფორმაციით ივნისში ბანკების მოგება განახევდა, რაც თანხაში 48 მილიონი ლარია. შემოსავლებს თუ შევხედავთ, ივნისში ბანკების შემოსავლები 346 მილიონი ლარი იყო, აქედან 274 მილიონი ლარი საპროცენტო, ხოლო 72 მილიონი ლარი არასაპროცენტო შემოსავლებია. ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის პირველ ნახევარში, იანვარ-ივნისში, საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგება 410 მილიონი ლარია, რაც 8.4%-ით, ანუ 37.9 მილიონი ლარით ნაკლებია 2017 წლის პირველი ნახევრის ჩვენებელზე. იანვარ-ივნისში ბანკებმა 55.9 მილიონი ლარის მოგების გადასახადი გადაიხადეს.
ბიზნეს მედია ლანჩის დროა გვიან საღამოს ანალიტიკაში, ისევ განახლებადი ენერგია ჩვენი მთავარი აქცენტი დღესაც ბაზარი დიდი ცვლილებების წინაშე დგას, ის რეგულირებული ბაზრიდან დერეგულირებულ ბაზრად უნდა გარდაიქმნას, სადაც ფასს მარეგულირებელი აღარ დაადგენს. შესაბამისად, ჩვენ გადავწყვიტეთ ერთ მაგიდასთან დაგვესვა ისინიც, ვინც უნდა მოერგოს ახალ თამაშის წესებს და ისიც, ვინც ამ თამაშის წესების დაწესებაში იღებს აქტიურ მონაწილეობას. რა გამოგვივიდა? თავად შეაფასეთ. განახლებადი ენერგია და საქართველოს ენერგეტიკული პოტენციალი. რა პირობებია საჭირო იმისთვის, რომ ჩვენს ხელთ არსებული რესურსის ათვისება და განვითარება შევძლოთ? ამ თემაზე ვიმსჯელებთ დღეს ბიზნეს ლანჩზე. ჩვენი მასპინძელია საერთაშორისო ბრენდის სასტუმრო რამადა ანკორ თბილისი, თავისი 152 კომფორტული ნომრით. ეს სასტუმრო უკვე ერთი თვეა, რაც მომხმარებელმა ჩვენს ბაზარზე გაიცნო. რამადა ანკორში ვიწყებთ ბიზნეს ლანჩს, მოდი გავიცნოთ ლიდერები. თორნიკე ბახტურიძე არის კაპიტალ იბერია ლიმიტედის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. მთავარი სპეციალიზაცია განახლებადი ენერგიების განვითარებაა. ამ მიზნით კომპანია ფლობს სამშვილობილ კომპანიას: იმერეთის ქარის ელექტროსადგური უსასრულო ენერგია, მცირე ზომის მოდინებაზე მომუშავე ჰიდროელექტროსადგურების საპროექტო კომპანია მომავლის ენერგია, 9 მეგავატიანი ჰიდროელექტროსადგურების საპროექტო კომპანია ნახიდური ჰესი, სადაც თავად არის ან მესაკუთრე, ან თანამესაკუთრე. აქვს აღმასრულებელი მართვის 5 წლიანი გამოცდილება ენერგეტიკისა და ინდუსტრიულ სექტორში. განათლება მიღებული აქვს იენასა და საქართველოში. ირინა მილორავა არის საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე. მანამდე იყო თელასის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი. უფრო ადრე იკავებდა ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის, ჯერ გენერალური დირექტორის მოადგილის, ხოლო შემდეგ გენერალური დირექტორის პოსტს. მუშაობდა საქართველოს ელექტროენერგიის საბითუმო ბაზარში, ჯერ გენერალური დირექტორის მრჩევლად, ხოლო შემდეგ იურიდიული დეპარტამენტის უფროსად. აქვს საჯარო სექტორში მუშაობის გამოცდილებაც ფინანსთა და იუსტიციის სამინისტროებში, ასევე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში. დასრულებული აქვს თავისუფალი უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის, ISM-ის პროფესიული განვითარების CFM პროგრამის კურსი. არის საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი. გიორგი აბრამიშვილი არის საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, კომპანია Energy Solutions-ის მმართველი პარტნიორი. სხვადასხვა დროს იყო ნამახვანის ჰიდროელექტროსადგურის და გარდაბნის თბოელექტროსადგურის გენერალური დირექტორი. ენერგეტიკის გარდა აქვს განათლების, სოფლის მეურნეობის, მშენებლობის სფეროებში, ასევე საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციებსა და გერმანიის საელჩოში მუშაობის და პრაქტიკის მრავალფეროვანი გამოცდილება. საქართველოს გარდა განათლება მიღებული აქვს ზაარლანდში, ბრემენში, დენვერში. დღეს მისი მთავარი მიზანია საქართველოში განახლებადი ენერგიების ბიზნესისთვის საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესება. განახლებადი ენერგიაზე მინდა რომ ვიმსჯელოთ ამ ბიზნეს ლანჩზე. რა პოტენციალი გააჩნია საქართველოს? განახლებადი ენერგიებით პრინციპში უხვად არის საქართველოს რესურსები, ძირითადად რა თქმა უნდა ჰიდრორესურსებზე არის საუბარი. საიდანაც ჩვენ ჯერ კიდევ მხოლოდ რაღაც 20% გვაქვს მხოლოდ გამოყენებული. ჰიდრორესურსების შემთხვევაში წარმოებული ელექტროენერგია და თითო კილოვატი ყველაზე უფრო იაფი არის ჯერჯერობით. თუმცა ტექნოლოგია ვითარდება ქარშის დამზადებაშიც და შესაბამისად ალბათ რაღაცა დადგება ძალიან მალე ის მომენტი, როდესაც გაუთანაბრდება თავისთვის ღირებულებით ქარი და მზა. თორნიკეს ვკითხოთ მაშინ, რა პერიოდი დასჭირდება ამას და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ძვირი არის ეს ენერგია დღეს არსებული მდგომარეობით? განახლებადი ალტერნატიული განახლებადი ენერგიები ძალიან დიდი ტემპით იზრდება და ეს ტემპი კიდევ უფრო იზრდება დროსთან ერთად. მაგალითად რომ მოვიყვანოთ 2000 წლისთვის 750 კილოვატიდან 1 მეგავატამდე იყო ტურბინის, ერთი ტურბინის მაქსიმალური სიმძლავრე. დღეს უკვე ვსაუბრობთ 5-დან 7 მეგავატამდე. ანუ ზრდის ტემპი შეგვიძლია ვთქვათ, რომ გა5 მაგდან გა7 მაგდა.
და ასევე ევროპის მასშტაბით და მსოფლიოს მასშტაბითაც ახალი დადგმული სიმძლავრეების წილი ყველაზე მეტი მოდის ალტერნატიული განახლებადი ენერგიის წყაროებს. ამას განაპირობებს, როგორც გიორგი თქვა, განახარჯების მკვეთრი კლება. ქარსაც შეეხება ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი არის საქართველოს ქარის ენერგიისთვის. თორემ ნაკვლევია ეს მონაცემები არსებობს და ზუსტად ვიცით რომ ესეა. პროექტისთვის როგორც ყველა დეველოპერი, ჩვენც ასევე ვანთავსებთ მაღალ ანძებს, 100 მეტრიან ანძებს, ყოველ წელია ჩვენ ამას ვაკვირდებით და შემიძლია ვთქვა, რომ შესწავლის სიღრმე საკმაოდ დიდია და საჭიროზე მეტიც. გარდა ამისა, თვითონ შესწავლის პროცესი იწყება კოსმოსიდან, მას შემდეგ რაც თანამგზავრები არის გაშვებული კოსმოსში, იქიდან ჩვენ შეგვიძლია აღვადგინოთ გრძელვადიანი კორელაციის მეთოდით როგორი ქარის პოტენციალი გააჩნია ამ ადგილს გეოგრაფიული კოორდინატების მითითებით, რაც ჩვენც გამოვიყენეთ და დავადასტურეთ პირველადი მონაცემები, რომ ეს ადგილი მართლა კარგია ქარისთვის. ირინა, რა თამაშის წესები უნდა არსებობდეს ბაზარზე იმისთვის, რომ რეალურად ხელი შეგუწყოთ, ესე ვთქვათ, ამ განახლებადი ენერგიის პოტენციალის ათვისებას, თორნიკე გვეუბნება, რომ ქარის თვალსაზრისით გვაქვს, გიორგი გვეუბნება, რომ წყლის თვალსაზრისით გვაქვს. აი რა თამაშის წესები უნდა იყოს და არსებობენ ინვესტორები, რომლებმაც დაიწყეს მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არა ვართ არაბული ქვეყანა, დაიწყეს მზის ენერგიის შესწავლაც და მან მისი აქტიურად, ასე ვთქვათ, გამოყენების მიზანშეწონილობის შეფასებაც. რა თქმა უნდა, წესები უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ ამ განახლებადი ენერგიების ხელშეწყობა მოხდეს. ძალიან მოკლედ ვთქვათ, რა წესები არსებობს. დღეს რა ბაზარიც ჩვენ გვაქვს და რა სტრუქტურაც გვაქვს გენერაციის. პრაქტიკულად გიორგი სწორად თქვა, 80% არის ჰიდროგენერაცია, შესაბამისად ის ბაზარი, რაც დღეს არსებობს, პრაქტიკულად მორგებულია იმ რეალობას, რაც არის, მაგრამ არის თუ არა ის საკმარისი. რა თქმა უნდა, ის საკმარისი არ არის და მას შემდეგ, რაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი ახალი ბაზრის განვითარებაზე, გავხდით ენერგეტიკული თანამეგობრობის წევრი, მათ შორის პირველ რიგში განახლებადი ენერგიების დირექტივასთან ჩვენი კანონმდებლობის ჰარმონიზაცია გადავწყვეტეთ, ბუნებრივია უნდა ვიფიქროთ უფრო განსხვავებულ წამახალისებელ მექანიზმებზე, რაც არსებობს მთელ მსოფლიოში. ეხლა რა ტიპის მექანიზმებია ეს? ეს არის ეგრეთ წოდებული შეღავათიანი ტარიფები, ფიდინ ტარიფები, ეს არის ფიდინ პრემიუმი, ესეც არის ასე ვთქვათ შეღავათიანი მიდგომა ფასთან დაკავშირებული, არის ასევე საინვესტიციო შეღავათები, ეს შეიძლება იყოს ბიუჯეტიდან, შეიძლება იყოს სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტებიდან, რომელიც საშუალებას აძლევს ინვესტორს, რომ მიიღოს შეღავათი უკვე ინვესტირების პროცესში, ასევე არის აუცილებლად უნდა აღნიშნოთ მწვანე სერტიფიკატები, ეგრეთ წოდებული მწვანე სერტიფიკატები, აქ შემოდის ასე ვთქვათ მომხმარებელი, რომელიც ვალდებულია მიმწოდებელი პირობითად, რომელიც ვალდებულია, რომ დაადასტუროს მისი ჩართულობა, მისი ვალდებულება მწვანე ენერგიის განვითარებაში, იმით რომ იგი ყიდულობს მწვანე სერტიფიკატებს და შესაბამისად ამით ხდება გარკვეულწილად ინვესტორის წახალისება, პრაქტიკულად ინვესტორი ამ მექანიზმში ყიდის ორ პროდუქტს, ეს არის ერთი სერტიფიკატი და მეორე ცალკე არის ენერგია. არის ასევე ძალიან საინტერესო მექანიზმები, მაგალითად, ისეთი მექანიზმები, რომელიც ანიჭებს გარკვეულ პრიორიტეტს ამ ტიპის სადგურებს, განახლებად წყაროებზე მომუშავე სადგურებს, ქსელში ინტეგრაციის პრიორიტეტულობის თვალსაზრისით და ბაზარში ინტეგრაციის პრიორიტეტულობაზე თუ ვისაუბრებთ, ჩვენ რეალურად გვჭირდება, რომ იმ მოცემულობის გათვალისწინებით, რაც გვაქვს ქვეყანაში, აი ამ უამრავი შესაძლებლობიდან გამოვიყენოთ ის, რომელიც ყველაზე სწორად უპასუხობს იმ გამოწვევებს, რაც გვაქვს ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს ახლა ასე ვთქვათ რეგულირებული ბაზარი, სადაც მარეგულირებელი კომისია განსაზღვრავს ფასებს ელექტროენერგიაზე და ჩვენ აქედან გადავდივართ ახლა დერეგულირებულ ბაზარზე, სადაც ერთმანეთს ეკონტაქტება გენერაციის ობიექტი და მიმწოდებელი, ასე ვთქვათ მომხმარებელი, საბითო მომხმარებელი და ფასს განსაზღვრავს არა მარეგულირებელი კომისია, არამედ ისინი. და ისინი ფასს განსაზღვრავენ, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებების თავისუფალი ნების გამოყენების საფუძველზე. ინვესტორ კომპანიებსაც ვკითხოთ, ანუ რამდენად ეს არის უკეთესი მოდელი, რომელზეც გადავდივართ? რა თქმა უნდა, ეს უფრო ჯანსაღი მოდელი არის, კონკურენტული ბაზარი არის. თუმცა თუ ამას დაემატება ის, რომ ხელშეწყობის ინსტრუმენტები იარსებებს მწვანე ენერგიის, რომელზეც ქალბატონმა ჩამოთვალა, რომელიც არ უნდა იყოს, ყველას აქვს თავისი პლუსები და მინუსები, მაგრამ რაღაცა გარანტირებული, ასე ვთქვათ, გარანტირებული შესყიდვის ფორმა, ასე ვთქვათ, უნდა არსებობდეს სახელმწიფოს მხრიდან, სადაც ინვესტორს რაღაცა გარანტირებულ მინიმუმზე შეიძლება საუბარი. რაც დიდი კრიტიკის თემა იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის მხრიდან ამ მექანიზმის არსებობა ზოგადად და აქაც
ენერგიაზე. ხო, მანდ არის ცოტა განსხვავება, ან რა თქმა უნდა, ხა რაღაც ფისკალურ რისკებს ხედავდა სავალუტო ფონდი, თუმცა ხო ჩვენთვის ეს ის არის მან შეიძლება ცოტა კამათი, რამდენად ეს სავალუტო რისკები არის, ფისკალური რისკები არსებობდა თუ არ არსებობდა, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ეს სტრუქტურა დასალაგებელია. ამ ეტაპზე ცოტა ეს გარდამავალ პერიოდში ვიმყოფებით, როდესაც ერთის მხრიდან განათებული შესყიდვის ტარიფი აღარ არსებობს, მეორე მხრიდან ვიცით, რომ რაღაცა ცვლილებები გველოდება, თუმცა არ ვიცით ზუსტად რა ტიპის ცვლილებები იქნება. ამ ეტაპზე ჩვენთვის ძალიან ძნელია ახალ პროექტებზე საუბარი. როგორ მოდელზეც არ უნდა გადავიდეთ, ინვესტორს დარწმუნებული ვარ ორივე ამ პროექტის ინვესტორს ამ შემთხვევაში ურჩევნია, რომ მას ჰქონდეს გარანტიები ელექტროენერგიის ფასთან დაკავშირებით. დერეგულირებული ბაზარი ნიშნავს არაპროგნოზირებად ფასს მათ შორის. იმიტომ რომ ფასის ფორმირება ხდება, იწოდება მოთხოვნის საფუძველზე და შესაძლებელია და ევროპულ ქვეყნებში დროის გარკვეულ მონაკვეთში შესაძლებელია ფასი იყოს ნეგატიურიც. ეს რა თქმა უნდა აფრთხოს ინვესტორს. ამიტომ, როდესაც ჩვენ წახალისების სქემებზე ვსაუბრობ და ის სქემები ხარ რაც მე ჩამოთვალე, ზუსტად ამ მინიმალურ გარანტიას უნდა აძლევდეს ინვესტორს, განახლებადი ენერგიების ინვესტორებს. განახლებადი ენერგიას უჭირს ცხოვრება მხარდაჭერის გარეშე. გამომდინარე იქიდან, რომ ქარის ენერგია ცვალებადია და ჩვენ ვიცით რა თქმა უნდა გარკვეული სიზუსტით როდის დაუბერავს ქარი, მაგრამ არა 100% სიზუსტით. აქედან გამომდინარე რთულია წინასწარ გაყიდო ქარის ენერგია. მაგალითად, ერთი თვით ადრე მივყიდო მე მომხმარებელს ენერგია ცოტა რთულია. ამიტომ ჩვენ რაც მეტი გარანტია გვექნება და შორს გაჭროტის უნარი. კიდევ უნდა დაემატოს მაგას ის, რომ არ დაგვაუწყოს ჩვენ ვსაუბრობთ ისეთ სექტორზე, რომელსაც პრინციპში საკმაოდ ფინანსურად ტევადი არის და ყველაზე დაბალმარჟიანი არის. და მოითხოვს შესაბამისად უკუგებაზე ვსაუბრობთ, ანუ იმ ქვეყანაში, ჩვენერ ქვეყანაში რაღაც ესეთი დიდი ინვესტიციების განხორციელება, ესეთი გრძელვადიანი პერიოდით ხელშეწყობის გარეშე იქნება ძალიან რთული. ჩვენ კი არა ყველა დასავლურ ევროპულმა ქვეყანამ პრინციპში გაიარა იგივე გზა თავიდან. ეხლაც არის ეს მექანიზმები ევროპულ ქვეყნებში, ანუ ახალს არაფერს არ მოვიფიქრებთ, უბრალოდ ჩვენ შევარჩევთ ჩვენი ქვეყნისთვის ოპტიმალურ ხელშეწყობის მექანიზმს, უკაცრავად რომ გაგაწყვეტინე გიორგი, უბრალოდ ჩართულობა რა თქმა უნდა ამ ადამიანებს უნდა იყოს მაქსიმალური. ხართ თუ არა ჩართულები ამ პროცესში, ვინაიდან ახლა როგორც ირინაც ამბობს, ანუ ძალიან დიდი ცვლილებები ელოდება ზოგადად ბაზარს. რამდენად ისმის თქვენი ხმა? ისმის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ინდივიდუალურ შეხვედრებით სახელმწიფო უწყებებთან, რომელთაც ენერგეტიკული პროფილი გააჩნიათ, ინფორმაციას ვხებულობ და უკავშირსაც იღებს შესაბამისი უწყება, გარდა ამისა ჩვენი ასოციაციით, რომელსაც გიორგი წარმოადგენს, ვქმნით ისეთ პლატფორმას, რომლითაც ხმას მივაწვენთ უფრო ხმამაღლა სახელმწიფოს და ეს ხმა იქნება ყველა ამ ბიზნესში ჩართული ეწარმის თუ ინვესტორის საერთო პრობლემის გამომხატველი. ჯერჯერობით ასე ვთქვათ, ფართო განხილვა აი ამ განახლებადი ენერგიების კუთხით, რა ცვლილებები იქნება განხორციელებული არ დაწყებული ერთი მარტივი მიზეზის გამო. ჩვენ გვაქვს ცალკე ენერგეტიკის გვექნება ცალკე ენერგეტიკის კანონი და მეც მომწონს ეს ხელშეწყობის მექანიზმი და ზუსტად იგივე მექანიზმი შემოგთავაზა სხვათა შორის ენერგეტიკული გაერთიანების სამდივნომ ამ მექანიზმს ქვია ეგრეთ წოდებული განსხვავებების კონტრაქტი, ეგრეთ წოდებული CFT, თუმცა შემდეგ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ენერგეტიკის კანონში აი ამ ხელშეწყობის მექანიზმების გაწერის ნაცვლად დავიწყოთ მუშაობა ცალკე კანონზე, ეს იქნება განახლებადი ენერგიების კანონი, სადაც კომპლექსურად იქნება თავიდან ბოლომდე გაწერილი რა ხელშეწყობის მექანიზმები. გიორგი, აი ამ ნაწილში, როდესაც ამხელა ბაზარზე ამხელა ცვლილებებზე ვსაუბრობთ, ენერგეტიკის სამინისტროს გაუქმება სწორი ნაბიჯი იყო. თით რა არის ენერგეტიკის სამინისტროს იარსებებს თუ არა ცალკე ესე თქვა სტრუქტურა მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, თავარი არსებობს ადამიანური რესურსი. ანუ შესაბამისად არსებობს იმ ეხლა უკვე ეკონომიკის გარკვეული განვითარების სექტორში სამინისტროში არსებობს შესაბამისი ადამიანური რესურსი, არსებობს დღეს. მე რომ ვკითხოთ ყოველთვის აკლდა ადამიანური რესურსი სამინისტროებს და მე ყოველთვის იმის მომხრე ვიყავი, რომ ეს თქვათ სულ არის ხოლმე ამას საუბარი რაღაცა თქვათ საჯარო სექტორის დაფინანსებაზე, რომ რაღაცა თქვათ ბიუჯეტი არის დიდი, მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს დიდი და შესაბამისად უნდა იყოს ესე თქვათ კომპეტენტური ხალხი, უნდა იყოს საკმარისი რაოდენობა ხალხის და არ არის ამ ეტაპზე საკმარისი რაოდენობა ჩემის აზრით. და ჩემს გვარწმენ და ჩვენ როგორც ეს თქვათ აქეთ მხარეს ამორჩევლები უნდა უმოწმდეთ არა თქვათ ბიუჯეტს, არამედ დადებულ შედეგებს.
და ძალიან ძნელია ხო ორივეზე საუბარი, როდესაც ერთი მხრივ საუბრობთ სულ რაღაც შემცირებას ამ ადმინისტრაციული ხარჯების და მეორე მხრივ რაღაც შედეგები და რაღაც მოლოდინები გვესდება და გვინდა რომ კონდეს უკეთესი. კონკურენციის თვალსაზრისით რა შეიძლება მოხდეს? ირინა, თქვენთანაც მაქეს კითხვა და ანუ ინვესტორებთანაც ხომ შეიძლება რომ აი ზუსტად ამ განჭვრეტადობის ნაკლებობა გიორგიმ რომ ახსენა, ამის გამო დროებით მაინც ჩაიკეტოს ეს ბაზარი და რეალურად აი ამ გაურკვევლობამ ხელი შეუშალოს ამ ბაზარზე ახალი მოთამაშეების შემოსვლას, რაც ყოველთვის გჭირდება. ეს რისკი რა თქმა უნდა არის. თუმცა ეს რეფორმები, რომელიც უნდა განხორციელდეს, ძალიან სწრაფად უნდა განხორციელდეს, ასეთი ვალდებულება გვაქვს აღებული. პრაქტიკულად ჩვენ უნდა გქონდეს უკვე აგვისტოს ბოლომდე როგორც კანონი ენერგეტიკის შესახებ, ასევე უკვე კონცეფცია ბაზრის დიზაინი, ასევე განახლებადი ენერგიებთან დაკავშირებით რა მიმართულებით მივდივართ, ამიტომ დროში შეზღუდულები ვართ, ამიტომ წლის ბოლომდე აი ეს გაურკვევლობა, რაზეც გიორგი საუბრობდა, აუცილებლად უნდა იქნას. მომხმარებელს რა როლი აქვს ამ პროცესში? ინვესტორებს რა როლი აქვს გასაგებად? მომხმარებელს თუ აქვს რა იმედია? მომხმარებლის აი ამ ახალი ბაზრის მოდელში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მომხმარებლის როლის გაძლიერებაც, იმიტომ რომ მომხმარებელი, პასიური მომხმარებელი უნდა გახდეს აქტიური მომხმარებელი. ჩვენ განახლებადი ენერგიების ხელშეწყობის მიმართულებით გავაკეთეთ ერთი პატარა, მაგრამ ძალიან საინტერესო პროექტი, ეს არის ეგრეთ წოდებული ნეტო აღრიცხვა, რომელმაც წაახალისა მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურების მშენებლობა და განვითარება მოხმარების ადგილას. ეს პროექტი მიუხედავად იმისა, რომ პატარა სიმძლავრეებს საუბარი, აქ საუბარი 100 კილოვატამდე მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურებზე, მომხმარებელს აძლევს საშუალებას, რომ თვითონ მოახდინოს გავლენა მის მიერ გადასახდელი ელექტროენერგიის, ასე ვთქვათ, ფასზე. სანამ დავასრულებთ, მაინც მინდა რომ გკითხოთ, აი რა არის დღეს თქვენი გადმოსახედიდან მთავარი გამოწვევა, რომელიც უნდა გადაიჭრას? გადაწყვეტილების მიღებიდან, თქვათ, განხორციელების პირველ გენერაციამდე ალბათ რაღაც ხუთწლიან იმაზე გვაქვს საუბარი. შესაბამისად, ძალიან რთული არის, რომ სტაბილურობა და განჭვრეტადობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. დიახ, და როდესაც თან მოთხოვნა ესე ჩქარა იზრდება იმას რომ დაეციოს და ესე თქვა ფეხი აუბას ენერგეტიკამ არის საკმაოდ რთული და საკმაოდ ესე თქვა ჩქარ რეჟიმში უნდა ვიმუშაოთ ყველა. ინდუსტრიის განვითარების წინაპირობა ერთმნიშვნელოვნად არის ენერგიაზე ხელმისაწვდომობა და არა პირიქით. ანუ ინდუსტრია განვითარდება მაშინ, როცა ენერგია იქნება და ვერ განვითარდება და ენერგიას მერე ვერ დავამატებთ. ასე რომ ეს უნდა იყოს ამოსავალი წერტილი ყველა სახელმწიფო უწყებისთვის, რომელიც ენერგეტიკის პოლიტიკას განსაზღვრავენ. ამით უნდა დავასრულოთ. დღეს ვიწყებთ ფიქრს იმაზე, როგორ შეგიგროვოთ მომავალ პარასკევს ყველაფერი, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე. შევხვდებით პარასკევს.